შემოდგომის სეზონთან ერთად, რა თქმა უნდა, სკოლების და ბაღების ამუშავება ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემაა. Მას შემდეგ კი, რაც ცნობილი გახდა, რომ საბავშვო ბაღები 1 ოქტომბრიდან განაახლებენ მუშაობას, გარკვეული რეკომენდაციების გათვალისწინებით. ცხადია, საზოგადოებაში უკმაყოფილება ბევრი მიზეზით გაჩნდა. მშობლების უმეტესობას ჰქონდა მოლოდინი, რომ საახსნელო დაწესებულებები ბევრად ადრე გაიხსნებოდა. განსაკუთრებით რთულ ვითარებაში კერძო ბაღები აღმოჩნდნენ, რომლებიც თვეები დახურულები არიან, შემოსავალი არ აქვთ და სწორედ აქედან გამომდინარე ითხოვენ, რომ 3 სექტემბერს განეახლებინათ მუშაობა. ნინი ლონგურაშვილი გვერდება თემით, ნინი დილამშვიდობისა, რა ვითარება ამ მიმართულებით და კერძო ბაღებისათვის თუ არის დამატებით რამე კითხვაზე პასუხი გაცემული, შეძლებენ თუ არა ისინი 1 ოქტომბრამდე აღსვლელების მიღებას. პირველ რიგში დილამშვიდობისა, ანა მივესალმებით ჩვენს მაყურებელსაც, ათობით კერძო საბავშვო ბაღის წარმომადგენელი ბაღების ფუნქციონირების აღდგენას მოითხოვს და დღეს ისინი 12 საათიდან კანცელარიასთან მშვიდობიან აქციას გამართავენ. აღნიშნული მოთხოვნის შესახებ მათ სოციალურ ქსელში გაავრცელეს თავდაპირველად ეს ინფორმაცია და კერძო ბაღების ასოციაციის თავმჯდომარე პავლე ქალიაშვილი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ თუ კერძო ბაღები არ გაიხსნება, მათ უმეტესობას შენობების დაკარგვა მოუწევთ, ნაწილი კი საერთოდ შეწყვეტს ბიზნეს საქმიანობას. მოხდა ისე, რომ გადაიდო 1 ოქტომბრამდე. რაც დამღუპველია, დამაზიანებელია და დამანგრეველია, იმიტომ რომ ფაქტურად გამოდის მე-7 თვე ვერც იჯარას ვიხდით, ვერც ხელფასებს ვიხდით, ვერც საბანკო ვალდებულებებს ვასრულებთ, კომუნალურებსაც კი ვეღარ ვიხდით. შენობებს კარგავთ იქიდან გამომდინარე, რომ უკვე მეიჯარებთან არასერიოზული დამოკიდებულება არიციან ადამიანებმა, როდის შეიძლება გაიხსნას ბაღები, შესაბამისად უკვე იჯარის ვალდებულებებს რადგან ვერ ვიხდით 6 თვის განმავლობაში, მეიჯარებისგან გასვლა მოგვიწევს. ასევე ჩვენთან ბაღებში კონტრაქტები 1 სექტემბერს ფორდებოდა ხოლმე იჯარის კონტრაქტები, იქიდან გამომდინარე თუ ეხლა ვერ მოხერხდა 3 სექტემბერს თუნდაც მუშაობის აღდგენა, შესაბამისად კონტრაქტს აღარავინ აღარ დაგვიდევს. ერთ-ერთი კერძო ბაღის დამფუძნებელი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ბევრი ბაღი იმყოფება გაკოტრების პირას. ძალიან ბევრმა კერძო ბაღმა დაკარგა უკვე შენობები იმის გამო, რომ ვერ იხდიდნენ ისინი საიჯარო გადასახადებს, რადგან საბავშვო ბაღებმა ფუნქციონირება მარტის შუა რიცხვებიდან შეწყვიტეს და თითქმის 6 თვე ბიზნეს საქმიანობა მათ ჰქონდათ შეჩერებული, რაც ნიშნავს, რომ ამ პერიოდის განმავლობაში არანაირი შემოსავალი არ ჰქონიათ. ქეთევან წოლიაშვილი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ბაღების უმეტესობას საიჯარო და საკრედიტო ვალდებულებები აქვთ, რომელიც ამ დრომდე არ გაუციათ და ისინი 1 სექტემბრიდან, ანუ დღეიდან უკვე ყველაფრის გადახდაზე არიან პასუხისმგებლები. მქონდა ძალიან დიდი წვეთა, ფაქტობრივად 6 თვიანი, არ გვიმუშავია მარტის შუა რიცხვებიდან. მქონდა წინასწარი შეთანხმება და საუბრები და თანამშრომლობა შესაბამის სამსახურებთან. მათ მოგვაწოდეს სამუშაო ვერსია რეგულაციებისა, რომლის თვის მზადყოფნას დავიწყეთ ფაქტობრივად ზაფხულის შუა რიცხვებიდან. ფაქტობრივად ბევრი ბიზნესი დაზარალდა ამ პანდემიის პერიოდში, მაგრამ ჩვენ შეგვეხვა პირდაპირ ერთადერთი ბიზნესი დავჭით, რომლის გახსნის საშუალებაც არ იყო. არ მიგვიღია შემოსავალი მარტის თვიდან ფაქტობრივად. არ გაგვიცია საიჯარო ვალდებულებები, გვაქვს უმეტეს ბაღებს საკრედიტო ვალდებულებები, რომლის უკვე ვადები შეჩერებულია 1 სექტემბრიდან პასუხისმგებლები ვართ ყველაფრის გადახდაზე. ამიტომ ჩვენთვის კბილებით მოტანილი ბიზნესი 1 სექტემბრამდე მნიშვნელოვანი იყო, რომ განახლებულიყო. მართლა იმედი მაქვს, რომ როგორღაც გადაიხედება ეს საკითხი და გაგებით მოეკიდებიან ჩვენ სიტუაციას. კიდევ ერთი კერძო ბაღის წარმომადგენელი ჩავწერეთ. ბაგაბაღი ალუბალის წარმომადგენელი ამბობს, რომ კერძო ბაღები მზად არიან სასწავლო პროცესის დასაწყებად. ისინი 1 ოქტომბრამდე ითხოვენ გახსნის ნებართვას და შემდეგ ეტაპობრივად მოხდეს მათი შემოწმებაც. ბიზნესის წარმომადგენლები მთავრობას თხოვენ ბიზნესს შეუწყონ ხელი და მისცენ მათ უფლება, რომ ბავშვებმა საბავშვო ბაღში უსაფრთხოდ მიიღონ. კონკრეტული პასუხი ზუსტად ერთი მიზეზი იმისა, რატომ ჩვენ არ უნდა გავიხსნათ, არ ყოფილა, თუმცა ზოგადად სახელდება რამოდენიმე მიზეზი. ეს არის ეპიდსიტუაცია, ანუ არის კიდევ ის მიზეზი, რომ რადგან სკოლები 31-ში, 7-ში, 15-ში და ასე შემდეგ ნელ-ნელა ეტაპობრივად იხსნება, ეშინიათ ახალი ტალღის და არის კიდევ ასეთი მოსაზრება, რომ ანუ უსაფრთხოების სამსახური უბრალოდ აი ამ ხელა საქმიანობას ვერ გაწუდება და ნელ-ნელა ეტაპობრივად უნდა გავიდეს ეს ყველაფერი და ამავდროულად სავარაუდოდ გადავეკვეთეთ საჯარო ბაღების გახსნას, იმიტომ რომ მშობლები გაუსაძლის მდგომარეობაში არიან და ასევე აპროტესტებენ როგორც კერძო ბაღის მშობელი, ისევე საჯაროს მშობელი და შესაბამისად არ უნდათ მოხდეს აზრთა კონფლიქტი. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ცოტა ცუდად გადავეკეთეთ, თუმცა ჩვენ ყოველთვის ვიხსნებოდით პირველიდან და ისინი ყოველთვის იხსნებოდნენ 15-დან. არ მგონია, რომ ეს იყოს რაიმე ხელისშემშლელი ფაქტორი, თუმცა ფაქტია, რომ ასე გამოვიდა. მაყურებელს შევახსენებ, რომ კერძო ბაღების ასოციაცია დღეს 12 საათზე მშვიდობიან აქციას მართავს. კანცელარიასთან ისინი ამბობენ, რომ 2 სექტემბერს შრომის ინსპექცია მათ შეხვედრას შეპირდა და მთავრობის საკოორდინაციო საბჭოზე საბავშვო ბაღების დროულ გახსნასთან დაკავშირებით საკითხს განიხილავს. ჩვენ რა თქმა უნდა, თემას ბოლომდე მივყვებით და მაყურებელს დროულად მივაწოდეთ ინფორმაციას.